19 წლის ალეკო ძალიან პოპულარულია თინეიჯერ გოგონებში. სიმღერაში კი ჯერ პირველ ნაბიჯებს დგამს. ნახოთ, მისი ნამღერის მერე გაიზრდება თუ არა ალეკოს თაყვანის მცემლების რიცხვი. ახლა ვარ მეორე კურსზე, ვსწავლობ 100%-იანი დაფინანსებით ეკონომიკურ ფაკულტეტზე. ჩემი სიმღერის, ასე ვთქვათ, კარიერა დაიწყო. დავიწყე ქართული ხალხური სიმღერებით 6 წლის ასაკიდან, მაგრამ მანამდეც ბაღის ასაკშიც ვღეროდი. ეს ხალხურ სიმღერას მივждდევდი 16 წლის ასაკამდე, შემდეგ ის ანსამბლი დაიშალა, ლაშარელაში ვღეროდი, ასე ერქვა ანსამბლს. არ ვიცი, მინდა რომ ჩემი ეს ძალები მოვსიბჭოს სერიოზულ პროექტში და ესეთ პროექტად მიმაჩნია ახალი ხმა. მყავს ოჯახი, რა ვცხოვრობ სახლში ჩემ მშობლებთან და ჩემ დასთან ერთად ამჟამად. ოჯახში მღეროდა ბაბუა ჩემი, რომელიც გარდაიცვალა, იგი ცხოვრობდა სოფელში, არსად ანსამბლში არც არ მღეროდა, მაგრამ იმისგან გამომყვა ეს სიმღერის ნიჭი. მინდა რომ ჩემი ეს ძალები მოვსინჯო ეს სერიოზულ პროექტში და ესეთ პროექტად მიმაჩნია ახალი ხმა. What have I gotta do to make you love me? What have I gotta do to make you care? What do I do when lightning strikes me and awake to find that you're not there? It's sad, so sad, it's so sad, sad situation, and it's getting more and more absurd. It's sad, so sad, why can't we talk it over? Oh, it seems to me დათვამ კარგ ბიტს უნდა შენს გუნდში ყოფნა და დაჭირე ხაინა. this world. What do I do to make you want me? Oh, what do I do to be heard? Oh, oh. What do I say when it's all over? What have I gotta do? What have I gotta do? And sorry seems to be the hardest word. ვა, რა მაგარი ხარ? რა ქვია? ალეკო ცირცვაძე. რამდენ წლის ხარ? 19. შენ ჩემთან ხარ. ბრავო, დათო. ტაში, ტაში. საიდუმლოდ გამხელილი შენი დისკი. ახდა. მოდი აქ ახდა, დათო ფორჩხიძესთან გინდოდა, ხო ეგრე იყო? შენ არ გვეუბნებოდი, მაგრამ მე დამითხრა ჩუმად ყურში და აგიხდა, ნახე ოცნება. უნდა გამხილო ხოლმე. როგორი იყო? აი ძალიან ნერვიულე მართლა, აი ცოტა ეგ მღელვარების ის იყო მომენტი, თორე ანუ ისე გამოსვლამდე არ ცოტა. არა, შეშინებით არა, ბუნებრივად როგორც ხდება, ანუ მღელავდი, როგორც კონცერტის წინ, ისე ძალიან არა, ჩვეულებრივ.